Canoxat business courier, sunt utepși, batumși, autosabajo terminali, xneba romeli, turcheti, dar mamal, trailerebs, mirebs, de sabolo danish nu le bam de maturteps, kinixit gam, zaurebs, ciritat, somhat, sada, șuazizkem. Coca gunsa de sakartulos, kinixit samutul, colosapčus, tauș domare, cuierste, batet, alebit batumi, dar mă găsesc alnovit batona coca, ghilocat, tam proiect, izdat pe bas, mevicirom, am gonizieba se strebian, kazaheti, dan turcheti, dan azerbaijani, dan rumineti, dan sa transportul companiei. Te gasa gebia, tu ki matu ise suprobom gebia nia, mati interesi, magram, ai sa kartuelos ra, kartul mkhares ra, ras mi igeps amiti, gneba sa kartuelos kinigza. Kimaton, didi mazloba, martlas mishlovani dghia, dghes, arapolo sakartvelos kinigzistvis, gaixsna, kinigzis sabajo terminali, sadats mokhteba, saturto mankhanebidan gadazidva, tvirtis vagonebshi, da kinigzis infrastrukturis gamoqenebit misi transportireba. Am akhali modelis gadazidvebidan moigebs qvela, rogorc gadamzidavi kompaniebi, aseve sakartvelos ekonomika, aseve chveni ekologia da chveni svat trafiki trasebze. Es nishnavs ro damatebit 3 milion nakhivari daakhlobit darcheba sakartvelos ekonomikashi gadazidvebis sasholebit, plus amas gadazidvebis sapasoridan vighebuli shemosavlebi daemateba. Da, ganitvirteba maximalura chori trasebi. Tehnikuri gamoiciuia ciprema rom tvkat gadazidvebi kinexit shemcirda da ma interesebs tsinasari gatvlebit es sulad daabalansebs ai zalyan mokle droshi tundats ai tslis pirl nakhvarshi im danaklis rats iqo tvkat sharshan an gadazidvebis natilshi. Kibatono getruit am terminalis tsliuri gamzarunarianoba sa proyekto maximaluri simzlauri aris 200000 tona. Ჩვენ დავიწყეთ გვერდზე მიმდებარე ტერიტორიაზე ანალოგიური მეორე ტერმინალის მშენებლობა, რადგანაც მოთხოვნა ამ ტიპის გადაზიდვებზე ძალიან დიდია. Ჩვენ ვიწყებთ ასეთივე კიდევ უფრო დიდი ტერმინალის მშენებლობას ვალეში. Მისი სიმძლავრე იქნება 400000 ტონა და სავარაუდოდ ეს ალბათ წლის ბოლოს იქნება დასრულებული და საბოლოო ჯამში ჩვენ უახლოეს ხანში ალბათ ერთ წელიწადში მივიღებთ 800000 tona damatebiti simzlauris skvat terminaleps da sasholebas rom ai es tvirti gadavzidot sakartvelos kinigzit. Tu gaqt datvili ramden akhal samushao adgils shekmnis ai es qvela es proyekti romelis tven chamutvalet kinigzashi. Rasakvirelia es shekmnis samushao adgileps gasakutrebit terminalebshi sadats ak saciroa gadazidvis momsakhurebis gakhortseleba zirtad logistikuri momsakhurebis gakhortseleba. Eșecunis samușau adgileps Vales terminal și tu mimdindariops ce gerobit Vales terminalis da proiecteba imas ta mimarteba și ha zusti informațias vei mă gaxenep tam etapze tu mțar ace eheba Batumis terminals akac gadia și eheba samușau adgilebi da es albat ca adgileba am toal sa zrisit samagirot albat gam zusti informația emișe sa heb ramdenat momgebiani ikneba gadam zidave bistuis aiam structuris gamokene barom Stambulidan tvkat traileri chamovida Batumshi gadavida tvirti vagonebshi da tsavida Shua Aziashi ciprobrivat passhi es rogor ganskhovebas azlebs. Momgebian ikneba ak esrebian chveni turki gadamzidavebi chven dghevadel ceremonials da rasakurelia titon is fakti rom saqovi dizeli zalyan zviria turketshi am sirieps, am gadazidvis kharjebs, am mankanebs ar mouzeb, tvkat transatranzito sruli gzis gavla Shua Aziamde, an gnebavt Azerbaijanamde, akve Batumshi shemoulen, gadaitvirteba es tvirti da ukve kinigzis gamoqenebit gadaizideba danishnulebis adgilamde. Rasakvirelia, momgebiania qvelastvis. Randomnat momgebiania, randomnat. Kinigzistvis საქართველოს თუ გააჩნია ტვირთის სტრუქტურას, გააჩნია მიმართულებას, ეხლა აქ ერთიან ტარიფზე ლაპარაკი არასერიოზულია, გააჩნია რომელ ტვირთზე ვლაპარაკობთ და რა მიმართულებაზეა აქ საუბარი. მათთვის ეს სასახად მომგებიანია, ისევე როგორც ჩვენი ეკონომიკისთვის, ისევე როგორც ჩვენი ეკოლოგიისთვის.
და ისევე როგორც ჩვენი უსაფრთხოებისთვის ავტომანებზე და ტრასებზე. დიდი მადლობა, დილოცავს კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა. ამ კვირაში მთავრობამ დაპირებული რეგულაცია გამოსცა, რომელიც შინოსნებს სამსახურებრივი ავტომობილის არჩევას უზღუდავს. აქამდე ამას ისინი ხელგაშლით აკეთებდნენ, რაც მწვავე კრიტიკას იწვევდა. ამერიდან კი არჩევანის საფასო დიაპაზონი 17-დან 47000 დოლარამდე იქნება. ეს ფასი ერთი წლის განმავლობაში მანქანის სერვისა და საჭირო საწვავსაც მოიცავს. და ეს გადაწყვეტილება ყველაზე მეტად ალბათ იმ ავტოდილერებს გაუხარდათ, ვისაც სამთავრობო ტენდერები აქამდე გვერდსული და რადგან არასაკმარისად პრესტიჟულ მანქანებს ყიდნენ. მათ იმედი აქვთ, რომ მთავრობა ახლა უფრო იაფთა ეკონომიკურ ავტოებსაც იყიდის. ხშირ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ისეთი რეგულაციები არსებობდა, რომელიც არ გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ კონკრეტული მოდელები ჩევსულიყავით ტენდერში და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ იყო ისეთი მომენტები, როდესაც მორგებული იყო კონკრეტულად რაღაც მოდელზე, კონკრეტულად რაღაც ავტომობილზე ეს ტენდერი და მე პრინციპში მოხარული ვარ, რომ ახლა ხდება ისეთი რეგულირება ახალი ხელისუფლების პირობებში. Რა თქმა უნდა, უფრო მეტი შანსი აქვს ნებისმიერ დილერს, უფრო ასე ვთქვა, დემოკრატიულად მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესში და უფრო მეტი შესთავაზოს, ვთქვა, მომთხოვნს, რათა დააკმაყოფილოს მათი მოთხოვნები. მინდა აღნიშნო ორი ცვლილება, ერთი ის, რომ ავტომობილის გასაყიდი ფასი არ იქნება ერთადერთი გადამწყვეტი შესყიდვისას, იქნება გადამწყვეტი წვის ხარჯი და ასე ვთქვათ, შენახვის ხარჯი, ექსპლუატაციის ხარჯი რაღაც პერიოდის მანძილზე. Fiat-ის ცენტრისთვის მინდა აღნიშნო, რომ ეს არის ერთ-ერთი პლუსი, იმიტომ რომ Fiat-ი გამოირჩევა ეკონომიური ძრავებით და ასევე თვითონ ავტომობილი არის ბიუჯეტური ავტომობილი, რომელიც ფასიც შედარებით დაბალი არის სხვა ბრენდებთან შედარებით და ექსპლუატაციაც უფრო იაფი ჯდება. რაც შეეხება ავტომობილებს, მომავალი წლიდან მათი სავალდებულო ტექდათვალიერება შევა ძალაში, რაც ამ კვირაში გამოცხადდა, თუმცა არის კიდევ ერთი სიახლეც. მომავალი წლიდანვე ამოქმედება მანქანების სავალდებულო დაზღვევაც. კანონპროექტს პარლამენტი ამ წლის ბოლომდე განიხილავს, რა ეღირება დაზღვევის პოლისები ჯერ დადგენილი არ არის. ლიმიტების დადგენის შემდეგ გამოდის პრემიაც. მოგეხსენებათ, ზარალის ოდენობით და სტატისტიკის შემთხვევების და ხდომილებების რაოდენობით განისაზღვრება გადასახადი პრემიაც. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებათა რაოდენობა 900000 მიაღწია საქართველოში. ამ გათვლებზე და ლიმიტებზე დაყრდნობით ჩვენ გავითვლით სადაზღვევო პრემიასაც, რომელიც ყოველწლიურად იქნება გადასახდელი ავტომფლობელების მიერ. ასეთი იყო სიახლეები ამ კვირაში. დღეს სულ ეს იყო. ბიზნეს კურიერი ამით ასრულებს თქვენთვის მუშაობას. მომავალ შაბათამდე დაგემშვიდობებით. ანამდე კი არ დაივიწყოთ ყველაფერ Facebook-ზე, ჩვენს გვერდზე გაგვიზიარეთ თქვენი აზრი ნებისმიერ თემაზე. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ნახვამდის.